ნაციონალური მოძრაობის საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატი წინა საარჩევნო კამპანიას განაგრძობს. ანდრია ურუშაძემ რამდენიმე საათის განმავლობაში განსხვავებული პროფესია მოირგო და საავადმყოფოს მშენებლობაში მიიღო მონაწილეობა. მრავალპროფილური დაწესებულების შენებაში ამ დროისთვის საბურთალოს 200 მცხოვრებია ჩართული. აღმაშენებლის ხეივანში სამედიცინო ცენტრის გახსნის შემდეგ აქ 200-მდე საწოლი იქნება, რომელსაც 500 მედიკოსი მოემსახურება. გეგმის მიხედვით კლინიკაში ისეთი ოპერაციები ჩატარდება, რომელიც აქამდე საქართველოში არ გაკეთებულა. გათვალისწინებულია ორგანოთა გადანერგვაც. მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრი აზერბაიჯანული ინვესტიციით შენდება. საბურთალოზე მშენებარე ამ კლინიკაში 200-მდე ადამიანია დღეს დასაქმებული, ძირითადად საბურთალოს მაცხოვრებლები. მომავალ წელს იხსნება 200-საწოლიანი საავადმყოფო, სადაც ასევე 500-მდე სამუშაო ადგილი გაჩნდება ექიმებისთვის, ექთნებისთვის, მენეჯერებისთვის. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა, მეტ ადამიანს მიქცეთ საშუალება დასაქმდეს, ქონდეს სტაბილური და მუდმივი შემოსავალი. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი და ჩემი ოჯახისთვის, რომ დასაქმებული ვარ, მუშაობ. ჩემთან ერთად რამოდენიმე ადამიანია კიდე დასაქმებული. მნიშვნელოვანია ალბათ, რომ საბურთალოზე შენდება ეს ყველაფერი. საბურთალოელი ვარ.